ხელისუფლებამ ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ არ მომხდარიყო ჩემი საპრეზიდენტო რეგისტრაცია და მიზნით ორ თვეში ჩაგვატარებინეს ორი პარტიის ყრილობა, მაგრამ ჩვენ მაინც ჩვენი გავიტანეთ და მთავარ დამარცხებას ხელისუფლება მიიღებს 28 ოქტომბერს საპრეზიდენტო არჩევნებში და როგორც იტყვა შიში ვერიხსნის სიკვდილსა ისინი უნდა გაემზადონ პასუხისგებლობისათვის ყველაფერზე და მათ შორის აი ამ პოლიტიკურ დევნაზეც რაც ჩაიდინეს ჩვენს მიმართ მაგრამ მანამდე მასალებს აღნიშნულ ფაქტებზე საჯარო პოლიტიკური დევნის ფაქტებზე ვაგზავნით პროკურატურასა და სასამართლოში სადაც ჰადრე თუ გვიან ივანიშვილ წუნუკიანის დანაშაულებრივი დუეტი აუცილებლად მიეცემა პასუხისგებაში მათ შორის ამ ეპიზოდს მთელი ისტორია მდგომარეობდა იმაში, რომ არ მომხდარიყო ჩემი დარეგისტრირება როგორც პარტიის კანდიდატის. რათა აი პარტიის კვოტით გათვალისწინებული უფასო სარეკლამო დრო წარმომადგენლები უბნებზე არ ყოფილიყო ჩვენს განკარგულებაში და რა თქმა უნდა ეს ისედაც დისკრიმინაციულ საარჩევნო კამპანიას საერთოდ გაყიდა ძალიან რთულად გადასავლელ უღელტეხილად. ამ მიზნით აიღეს და პარტიის გადაწყვეტილებები ჩემი არჩევის პრეზიდენტობის კანდიდატად დასახელების თაობაზე არ გაატარა რეესტრმა რეგისტრაციაში წურგიანის მითითებით და ივანიშვილის განკარგულებით მოგესენებათ ქალბატონ იუსტიციის მინისტრის შეფსინავამდე სარჩელიცა შეტანილი იმის თაობაზე რომ იმისი პატივი და ღირსება დაავარგვე როდესაც ვთქვი რომ კორუმპირებული მთავრობა და მათ შორის ეს ქალბატონიც ასეთია ეს განხილვის პროცესში ამჯერად საპელაციოში და ნახეს კარგი მომენტი რომ მომხდარიყო ერთ სიტყვით სასამართლოში დავის გადატანა, ჩვენ აღარ ჩაგვეტარებინა მეორე ყრილობა და სასამართლო პროცესი გაიწელებოდა თვეები და წლები, თამასობაში ჩვენ ვერ ავიღებდით სარეგისტრაციო მოწმობას საჯარო რეესტრიდან, რის გამოც ვიმეორებ ის რაც კი გვაქვს, აი ეს შეღავათები უფასო სარეკლამო დრო და სხვადასხვა, იქნებოდა ჩვენთვის მიუწვდომელი. მაგრამ ჩვენ ჩავატარეთ მეორე ყრილობა და მივიღეთ იგივე გადაწყვეტილებები, რაც ჰქონდა პირველზე მიღებული და ალბათ მათაც არ ეპარებოდა ამაში ეჯი, რომ ეს ასე მოხდებოდა. საერთო ჯამში, რა თქმა უნდა, ეს შიში აჩვენებს იმას, რომ მათ იციან, ვინ არის მათი პოლიტიკური მესაფლავე და როგორ დამთავრდება მათი პოლიტიკური მოღვაწეობა. აი ამას ნახავენ ორთვე ნახევარში. ისინიც საქართველოს და მთელი მსოფლიოს. მე ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ ეს შავი ღამე ჩემი ქვეყნისათვის დასრულდეს. ამისთვის მზად ვარ სრულიად. ფიზიკურად, პოლიტიკურად, სამართლებრივად, ფსიქოლოგიურად და ეხლა ვაჩვენებთ სერს. დოკუმენტების გადაგზავნა უკვე მზადდება პროკურატურაში ცალკე პოლიტიკური დევნის ფაქტზე და სასამართლოში ცალკე საჯარო რეესტრისა და იუსტიციის სამინისტროს უკანონო გადაწყვეტილებებზე, რომლებიც გამოწვეული გახდათ პოლიტიკური დევნის მოძიებით, რომ ეს შემშულობდა ხელი აი მაშინ, რაც მოგახსენეთ. გამოკვეთილია ფაქტი უკანონობისა, პოლიტიკური პარტიის პრეზიდენტობის კანდიდატის მიმართ, ახლა ყველაფერს უნდა დავანებოთ თავი, კანონი პოლიტიკური პარტიების შესახებ თავის დროზე ჩემი დაწერილია. და მე ძალიან კარგად ვიცი, ყრილობა რა პროცედურების დაცვით უნდა განიმართოს. აი მაშინ როცა მიამკანოს წერდი, ქალბატონი წულუკიანი საფრანგეთში მიირთმევდა კრუასანებს და აყოლებდა კაპუჩინოს, ხოლო ბიძინა ივანიშვილი ყაჩაღობდა რუსული იარაღით და ყიდიდა ანგოლაში. ეხლა მე არ ვიცი ნოტარიუსი როდის უნდა მოიწვიო ყრილობაზე. როდის არ უნდა მოიწვიო. ნოტარიუსის მოწვევა საჭიროა მაშინ თუ პარტიის წესდებაში შედის სრულებები. და რა იმ დროს როცა პარტია ასახელებს თავის კანდიდატს პრეზიდენტის პოსტზე, ანიჩნევს თავმჯდომარეს თუ პოლიტოლოგს. აი რაში გაიჭედენ თავიანთი უაზროვნით. ვი მოურებ ეს ძალიან ძვირი დაუჭირდა. ჩვენ მაინც გავიმარჯვებთ და გავიმარჯვებთ კიდევ უფრო გლობალურ ჭიდებში.